რუსული კანონის საწინააღმდეგო აქცია ქუთაისში ცენტრალურ მოედანზეც გვიან ღამემდე მიმდინარეობდა. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლები, აქტივისტები, სტუდენტები პირველი მოსმენით მიღებულ რუსულ კანონს აპროტესტებდნენ. აქციის მონაწილეების განცხადებით ეს კანონი გვაშორებს ევროპას, საფრთხეს უქმნის დემოკრატიულ ინსტიტუტებს, პირველ რიგში სიტყვის თავისუფლებას და ღირსებას უახავს ადამიანს. საპროტესტო აქცია არა რუსულ კანონს ქუთაისში საპროტესტო მსვლელობით გაგრძელდა. აქციის მონაწილეები ქალაქის მერიასთან შეჩერდნენ და ადგილობრივ ხელისუფლებასა და თვითმმართველობაში დასაქმებულ საჯარო მოხელეებს მოუწოდეს გაემიჯნონ რუსულ კანონს. ხელისუფლებამ უნდა გაიგოს, რომ არ შეიძლება ქართული დროშის ზირს დახრა. ხელისუფლებამ უნდა გაიგოს, რომ საქართველოში თავისუფლებისთვის ბრძოლა არ დასრულდება არასდროს, არც ახლა და არც მერე ჩვენ რომ აღარ ვიქნებით. საქართველოს მომავალს სჭირდება თავისუფლება. საქართველოს მომავალს არ სჭირდება პუტინის მაგვარი კანონი. ხელისუფლებას მოუწევს ამის გაგონება. ხელისუფლებას მოუწევს ყოველდღე იმის გაფიქრება, რომ ძალიან წარეთ შეცდა, როდესაც ეს კანონი მიიღო. ამიტომ ეს ბრძოლა არ გაჩერდება, მეგობრებო. ეს ბრძოლა არ გაჩერდება და სხვათა შორის აი ეს კადრები, რომელიც გუშინ გადაიღეთ პოლიციელებთან ერთად, კარგად ნახეთ, იქ თქვენი შვილებიც არიან. ჩვენ ვართ თავისუფალი საზოგადოება, თავისუფალი ქვეყანაში ცხოვრები ხალხი და არ გვინდა შეზღუდვა, არ გვინდა რუსული კანონები, რუსული წნეხი და გვინდა ევროპისკენ. თითოეული ჩვენი ახალგაზრდის და მომავლის მისწრაფება არის ევროკავშირში და ევროპაში დაბრუნება. ამ ხელისუფლებისას ყველაფერს ვაპროტესტებს. ჩვენ რუსეთთან ისედაც დაავახლოვდით უკვე. უკვე 12 წელიც არის, ამას ვხედავ მე. ეხლანდელი ამ კანონის დამტკიცებით ძალიან ცუდი იქნება ყველაფერი, იმიტომ რომ მე მართლა ვცხოვრობ იქეთ, სადაც ესენი ეწინააღმდეგებიან და მე ვიცი იქ რა ხდება. რუსეთში ხმას ვერ ამოიღებ, ვინ ახალ საერთოდ. ეს ხდება, რომ ჩაკლეს ეს მთელი ახალგაზრდობა და ეს ხდება. ანალოგიური იქნება, თუ რამეს ხმას ამოიღებს ვიღაცა, დაატანებენ და რა ვიცი.